მე-20 დღეა, რაც 59 წლის ჟურნალისტი ნეტგაზეთისა და ბათუმელების დამფუძნებელი პოლიციელზე თავდასხმის ბრალდებით დაკავებული მზია ამაღლობელი, როგორც მის გზავნილებში აღნიშნული, შიმშილობს პროტესტისთვის უსამართლობის გამო. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა თანდათან მძიმდება. წინასწარ პატიმრობაში მყოფ მედია მენეჯერს სოლიდარობასა და მხარდაჭერას სხვადასხვა ფორმით უცხადებენ არა მარტო საქართველოში. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ საზოგადოებისა და ადგილობრივი პოლიტიკური ორგანიზაციების წარმომადგენლები ჩავწერეთ. რაც მაწუხებს ძალიან აი მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით არის ის, რომ სიძულვილის ენა ნებისმიერ სოციალურ ქსელში შესვლა აღარ გინდა, ისეთი სიძულვილის ზიზღის კომენტარები, ისეთი ლექსიკა, ბილდსიტყვაობა არავისგან არ მომწონს. იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ ღმერთის სიტყვის საწინააღმდეგო და როცა ადამიანები ღვთის სიტყვას გვერდზე გადავდებთ ხოლმე და როგორც ჩვენ გვინდა ისე ვიქცევით, მერე ყველაფერი ირევა. გინდა არ გინდა ესაცია, ჩემი პოლიტიკა არის ჩემი სინდისი. მე თანაგზნობას ვუცხადებ ქალბატონ მზიას, მის სიმართლით მავალ ნაბიჯებს მხარს ვუჭერ, რომ მას უნდა რომ უკეთესი იყოს ჩვენი საქართველო და იმას როგორც შეუძლია ისე იბრძვის და თითოეულ ჩვენთაგანმა ისეთი ნაბიჯები, ისეთი სიტყვა უნდა ვთქვათ, ისეთი შევაშველოთ, რაც სიმართლეს შეუწყობს ხელს ჩვენს ქვეყანაში და დააფიქრებს მათ, ვისაც ეკუთვნის, პირველ რიგში მათ ეკუთვნით, რომ ვისაც თუ გონია რომ მეტი არიან სხვებზე და მეტი მიეცათ, ბიბლიაში ასე წერია, ვისაც მეტი მიეცა, მეც მოგკითხავენ მას. ხო და იქნებ დაფიქრდნენ, როცა ყველა ხმას გაიღებს და დუმილით არ მოუკლავთ იმ ადამიანს, მაშინ გვეშველება. თავისუფლება მზიას და ყველა სინდისის პატიმარს. ახალგაზრდების წინააღმდეგ ბრძოლას მტერი ვერ მოიგებს. მე ეს ვიცი. როგორ შეიძლება რომ ადამიანმა პროტესტი არ გამოხატო იმის გამო, არ გაგიჩნდეს პროტესტი იმის გამო, რომ შიმშილობს ადამიანი, ჟურნალისტი და ამ დროს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან საფრთხის ქვეშ, მას აქვს რამდენიმე ქრონიკული დაავადება. და ამ დროს დუმილი მე ასე მგონია რომ დანაშაული არის თუ ჩვენ ვქვია ადამიანები რომლებიც ვართ ჰუმანურები ან რისთვის ისჯება ეს ადამიანი იმის გამო რომ მაღალჩინოსან სილა გაარტყა ჯერ ახლა ჩვენ სულ ამ ბოლო დროს ზუსტად ამაზე ამბობენ რომ აი ჩვენი ტრადიციები უნდა დავიცვათ და თუ ტრადიციები უნდა დავიცვათ მე მაინტერესებს მამაკაცისთვის რამდენად თავმოსაწონებელი არის ის ფაქტი რომ ერთი სილის გამო ქალი გაუშვას ციხეში ვფიქრობ რომ რაც უფრო ჰუმანური იქნება საზოგადოება რაც უფრო მეტად დაუჭერს მხარს ჰუმანიზმს ჩვენ მით უფრო შევიკრებით და განვითარდებით და ასე მგონია რომ ახალგაზრდების მიმართაც რომლებიც დღეს ციხეში სხედან, რაც უფრო ჰუმანური იქნება ხელისუფლება უნდა ეცადოს ყოველთვის რომ შეკრას საზოგადოება და თუ იქნებიან ისინი ჰუმანურები, თუ გაათავისუფლებენ ამ ადამიანებს, მე მგონი ეს უკეთესად იმოქმედებს. რამდენადაც ვიცით ჩვენ და გავრცელდა ინფორმაცია, ამ სილის გარტყმასაც წინ უძღოდა ფსიქოლოგიური ზემოქმედება, ხომ რომ ლანძღავდნენ შეაგინეს მას არ მისცეს ტუალეტი და წყლით სარგებლობის უფლება და ასეთი ემოციური დაძაბულობის ფონზე რომელი ვიტყვით რომ ჩვენ არ გვექნებოდა მსგავსი რეაქცია და ჩვენი ღირსების დასაცავად არაფერს არ გავაკეთებდით. რატომ გამოიწვია საზოგადოების აღშფოთება ამ ფაქტმა? 60 წლის განმავლობაში ჩვენ პირდაპირ ეთერში ვნახეთ უამრავი ადამიანის ცემა, ქუჩაში დაგდება, სიკვდილამდე მიყვანა და ეს გადიოდა მთელი 60 წლის განმავლობაში. სახელმწიფო ვერ დაინახა ვერც ეჯელ ამ ქმედებაში დანაშაული. უფრო მეტსაც გეტყვით, ეს პირები ზოგი დააწინაურეს და ზოგი ჯილდოებზე წარადგინეს. და სახელმწიფომ დაინახა დანაშაული მხოლოდ მზია ამაღლობელი სილის გაწმაზე, რაზეც პოლიციის უფროსმა თქებუაძემ შემდეგ უკვე საჩივარში ჩაწერა, უბრალოდ პირად დაკითხვაში ჩაწერა, რომ მან მიიღო მწვავე ტკივილი ამ დარტყმით და ეს ქალბატონი გაიწირა აბსოლუტურად არასამართლებრივად და უსამართლოდ იმ მოვლენებთან დაკავშირებით შესაბამისად, რაც მანამდე ხდებოდა. ამაღლობელის დაკავება ეს არის სიგნალი ყველა ჟურნალისტზე, რომ თუ კი ვინმე პროტესტს განახორციელებს სახელმწიფოს მიმართ, მათ ზიგივე ბედი ეწევა.
მზია ამაღლობელთან დაკავშირებით რაც ხდება, მე შეფასებას იმას ვერ გავაკეთებ, იურიდიულ შეფასებას ვერ გავაკეთებ, არის შესაბამისი ორგანოები, რომლებიც იძიებენ და დარწმუნებული ვარ, სწორად დამთავრდება ყველაფერი და სწორად გამოიძიებენ. რაც შეეხება იმას, რასაც უყურე და კონკრეტულად რასაც შევხედე, ჩვეულებრივი თავდასხმა იყო პოლიციაზე და ეს ჩვეულებრივი გასაგებია, რომ ჟურნალისტია, გასაგებია, რომ ჟურნალისტებს მეტად უნდა მოუფრთხილდეთ და ჟურნალისტები მეტად პრივილეგირებულად თვლიან ამ ეტაპზე თუ არა, არანაირი პრივილეგია არ აქვს ჟურნალისტებს, მაგრამ ყველა კანონის წინაშე არის ერთნაირი. ამიტომ ის რომ პოლიციელზე თავდასხმა განახორციელა, ეს არ არის იმის გარანტი, რომ ჟურნალისტია და არ უნდა დაისაჯოს. დანარჩენს სასამართლო და სასამართლო მიხედავს, ამაშიდაც მე ვერ ჩავერევი და არც ვიცი როგორ და რანაირად დასრულდება ყველაფერი, მაგრამ რაც შეეხება იმას, თუ რასაც ვუყურეთ და რაც შევხედეთ, ეს დამერწმუნეთ ხდება ჟურნალისტის უფლებამოსილებას და რა თქმა უნდა კანონით შესაბამისად უნდა დაისაჯოს ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც პოლიციელზე შეხება, პოლიციელ ნებისმიერ პიროვნებაზე თავდასხმა კანონით ისჯება. შეკითხები აღარ უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ პოლიციელს რომ ხელს დაარტყავს, უკვე არის დანაშაული. აშკარა დანაშაული, ამიტომ მე ვერ გავამართლებ ვერანაირად. და ვერც იმას დავეთანხმები, რომ ეს ადამიანი გავათავისუფლონ, იმიტომ რომ მე კანონის არც ერთ ჩარჩოში არ ჩაჯდება ეს ამბავი. 31 იანვარს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია წმინდანად შერაცხული მეფე თამარის მიცვალების დღეს აღნიშნავს. მეფეთ და დედოფალი აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შირვანთა და შაჰანშათა და ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა თვითმფლობელობითა მპყრობელი მეფე ქალი, მამამ გიორგი მესამემ თანამოსაყდრედ 1179 წელს გამოაცხადა. 1184 წლიდან კი იგი საქართველოს მონარქი გახდა. თამარის გარდაცვალების თარიღად ისტორიკოსები რამდენიმე წელს ასახელებენ. თამარ მეფის სახელობის დღე წელიწადში ორჯერ აღინიშნება. 31 იანვარი თამარის მიცვალების, 14 მაისი კი ხსენების დღეა. ეს თარიღები საქართველოს ავტოკეფალიის აღდგენიდან 1917 წლიდან აღინიშნება.